საქართველოს ფინანსთა მინისტრი ლარის კურსის გაუფასურებას საბიუჯეტო თანხების ხარჯვის საკითხს არ უკავშირებს. თუნდაც ხარჯვის განცხადებით საბიუჯეტო თანხების ხარჯოსთან დაკავშირებით პრობლემა არ არსებობს, ვრალდება იმის შესახებ, რომ ბიუჯეტი გაუხარჯავია. ფინანსთა მინისტრი უარყოფს მისი მემკვიდრეებით, ეს ლარის კურსზე გავლენას ვერ მოახდენ და ეროვნული ბანკის მონაცემებით ამ დროისთვის ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 1.81 მიასედია, მესამე ასედ ნიშნულზე ფიქსირდება. ჯობია რომ ლარის კურსთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა გააკეთოს განცხადება, მოგეხსენებათ რომ საქართველოში მონეტარული პოლიტიკას განსაზღვრავს ეროვნული ბანკი ერთი შემიძლია გითხრათ სრული პასუხისგებლობით. თუ ბიუჯეტი გაუხარჯავია, ის მითუმეტეს ვერ გააუფასურებდა ლარს, მაგრამ ბიუჯეტი სრულდება გეგმის მიხედვით, არანაირ ზედმეტ ხარჯებს ადგილი არ აქვს, შესაბამისად ბიუჯეტის ზეგავლენა ლარის კურსზე არის ნულის ტოლი.